ვიცი, მე არ ვიცი, მაგალითად უცნაურია შეიძლება, მაგრამ ბატონ გიას აქვს თუ არა გაგებული, რომ ასეთი, მაგალითად შეიძლება იყოს ქუთაისის საპორტო ქალაქი. შეიძლება ეს ახლა ოცნების სფეროა, მაგრამ ქუთაისის საპორტო ქალაქი. მე წამიკითხია, წამიკითხავს ეს ოცნების და სიზმრების სფეროს განკუთვნილება. არა, ერთი წუთით რა, ბატონ გია, ახლა ერთმანეთს ხო ჩვენ ირონიით და იმით არა. არა, მე წამიკითხავს უამრავი გამოჩენილი მეცნიერის აკადემიკოსების სტატია, გამოქვეყნებილი სერიოზულ სამეცნიერო იმ შენობაში, სადაც ვარგუმენტია ერთი წუთით რა, ჩვენ ხო არ ვიცი ხო არა, იყო ესეთ, არა, მე მინდა მაყურებელს მივართო რა, რა მოგივიდათ რატომ? ეს ბატონი ომარის პოზიცია. არის უბრალოდ, არა, უბრალოდ, მე მინდა ასეთი რაღაცა იყო ეს, მე კი არ ვამბობ რომ ეს გინდა თუ არა აუცილებლად იყოს, მაგრამ იყო ასეთი სტატია სერიოზული, რომელიც ფიქრობდა რომ ქუთაისი შეიძლება ყოფილიყო ძალიან სერიოზული საპორტო ქალაქი. და ეს როგორ მე შეიძლება მოგიტანოთ და იმ მასალები გაგაცნოთ თქვენ, ეს ეხებოდა ვარციხემდე, რიონის დაღრმავებას და ასე შემდეგ. კაი, დავალებოთ, ეს წამიკითხო, მაგრამ საპორტო ქალაქი როგორ უნდა იყოს? ტვირთი ჩამოვა ფოთიდან ქუთაისში. არა, მე ვამბობ რომ საოკეანო გემები არა, მაგრამ საზღვაო გემები შეუძლია შემოვიდეს რიონის საშუალებით ვარციხემდე. ეს იყო იმაში ჩადებული და იყო ამას სერიოზული გათვლები ფინანსური და ასე შემდეგ. მე შემიძლია ეს მასალები მოგაწოდოთ. მაგრამ ამას დავანებოთ თავი. ზოგადად ქუთაისის მეორე რაც გაჟღერდა აი კითხვებში, ეს იყო საუნივერსიტეტო ქალაქი.